გითხრიათ და ფრაზებს. რატომ მეგონეს ცხოვრება იყო მარადი? ახლა ვზივარ და ეკლით ვითხრენ აღმერთთან თვალებს, რომ შემძლებოდა შენ სიკვდილსაც მოვიპარავდა. წახვედი ჩემგან უშენება მათოს და მაწვილს. მარტო მივხვები ზენაქარებს თავს ვაღწევ ცუდიას. ვიგონებ ერთად გატარებულ ზეცისკენ აწვდილ დღეებს, რომელსაც ქვად ქცეული ტკივილი ქვია. შემინდეს ბავო, ვეგუები და ვამბობ ხვედრი, ალბათ ეს არის მარტოს მიწევს მთების დანახვა. მივყვები ბილიკს და მგონია მომყვები გვერდით, მაგრამ არ ძალმით თვალებ დათხრით შენი დანახვა. შემინდეს ბავო, ვხარჯავდი დღეებს საღებს. შემინდეს ბავო, ეს ცხოვრება არის მარადი, თვითმყოფი ადრე და არასდროს ის არ ამართლებს, რომ შემძლებოდა შენ სიკვდილსაც მოვიპარავდა. ჩვენ არ გვაშინებდა ღამე მაძახურას დაძახელი ლურჯი ამყოლია შინშებს უბერო და ულაგამო. შუბლი არ მქონია ხმისგან ნაკეჭნი და ჩაჩეხილი და არც სიყვარული ვისწავლე უამგარო გვეცვა ჩინსები და აღმართს მიჭოდით ასფალტიას. არსად გადაგყრია ნათორუ საწვრილებზე მაცილები არაც მიწუნებდით ჯამის სიმუხტყეს და წარმატრიას ღამეს არც ლექსებით ვაცილებდით და არც სარცვდებოდა ჩვენი ცეცხლის პირას ნამღერალი. გვიან გაუსინჯეთ გემო კეცეულებს ჩინჭარიანს შემთხვალ ახალუხლებს ხელში არ გუჭარიან ნახვერდალი და არც გადამტყდა სენზე ვიჩაურია ვიან მიგვაბარა ჯვარისკანს გადამთვალმა ნახუცარმარის მენა ჩაბაბოს კატერილი ღალიონით ცხრები დასურების მუხზე დახოცა და მღერით შაათენა ალიონი ხშურდა ერთმანეთის სატკივარი ბზურდა ერთმანეთის მონაკლება გვქონდა ერთნაირი ხასიათი გვეცვა ერთმანეთის თანხმწვანი მამის ხელსურეთზე ვაყოლებდი და ეს მონაკლება მოგვათხრევდა დღემდე არსად ვქონდა გასაქცევი ჩვენი არ ნაქონი სოფლებიდან დღეებს ვითვლით და ვალურჩებდი დევებს რაჭუტი ჩუაღმი თუმცა არასოდეს მოფრენილა მით თავის მითიური ფასკუნჯებით წამდა კოპალა და იახსარი პაპის საღამურა ზღაპრებიდან სულში ვიცურებოდა ცურწმენება თქვენის კატისა და ძაღლის წელი ფიფქებს არ ვითვლით გარიჯდაზე ჩვენი არ ნაქონი ფანჯრები და წყულებს არ ვიხოდა მაისტარი ჩვენ არ გაჩენილი თაობა ორთ ხევსურეთის ჩვენ არ დარჩენილი თაობა ორთ ახიენას ლუტი არ გვისვია ხელსურებით ჩვენ არ გვიმღეროდნენ ჭიუხებში გლებზე მონადირე ხევსურებით.